ჩვენი შემდეგი მონაწილეები ძალიან დაკავებული ახალგაზრდები არიან. კორპორაციულ საღამოებზე ცეკვავენ, რაც მათთვის უკვე სერიოზულ საქმედ იქცა და წამით არ აქვთ მოცვა. ეს კი მელის ნადირაძეა. არა, სულ ტყუილად იფიქრეთ, რომ შოუში მონაწილეობა გადაწყვიტა. მას შვილი, ნათლული და შვილივით ნაზარდი ვაჟკაცი ჩამოიყვანა ოზურგეთიდან. იცი ხასიათი ბაჭო. წლების მანძილზე დაუღალავად შრომობდი მე და ჩემი მეუღლე, რათა შეგვესწავლა ამ ბავშვებისთვის ქართული ხელოვნება და მიერწიათ მათ ბევრი წარმატებისთვის. ყველა მათი სცენაზე ფეხის შედგმა, ეს არის როგორც პირადად მე გავდივარ სცენაზე, ულისებში დამდგარი, აი ესე შეიძლება თავიდან ბოლომდე გავდივარ იმ ცეკვას, მეც დამდგარი. გამარჯობათ. გამარჯობათ. აბრაგები შემოგესივნენ. საიდან ხართ? ვინ ხართ? მე გეტყვეხავეთ. თამაზი, თენგიზი და გიორგი. საიდან ხართ? ოზურგეთიდან. ოზურგეთიდან მოვიდნენ. აბრაგულ ფირალური ცეკვა იქნება ეს ახლა, ცოტა. აი, მიდი ბიჭებო, აბა წარმატებები. 3 2 1. წავიდა მუსიკა. რა ანსამბლი ხართ თქვენ? ზენარ. ზენარი? მე გაიხარე და ვინ არის ხელმძღვანელი? ჩემი მშობლები. ჩემი მშობლები? მელის ნადირიძე და ირმა სვანაძე. სად აქ არიან? აი, მშობლები. იგზიან. ზენარის კომ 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 მშობლები, გამარჯობა. კომ კომ. მოძალე ზენარი, თუ შეიძლება. მოდი, მოდი. გესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობა. როგორ დაგეფილოა პირველ რიგში აი ამ დულათ ამ პროექტის. ავიცი, ეს ბავშვებს შეიძლება სცენები, კონცერტები არაკლდათ, მაგრამ ეს რაღაც განსაკუთრებული არის და პირიქით თქვენ გიხდით ამისათვის დიდ მადლობას. გენაცავეთ. და ეს რადგან ხელმძღვანელები ხართ? მე თქვენ ცოლქვარი. ანუ თქვენ ორივე ცეკვავდით, ხო? ცეკვავდით ბავშვობიდანვე. მართალია, სხვადასხვა მასალებლებთან დაიწყეთ, მაგრამ ბოლოს ერთად ცეკვავდით. დარბაზი ითხოვს და ხო არ გვიშეკეთ თქვენს? რამე ბანანა რაღაც.
ბაშვი აჭარაში ვარ და რა ვიცი ალბათ აჭარული უფრო აჯობებდა. კი ბატონო, სიამოვნებით ჩავდეთ. ზაგო აქ აჭარული შეგვიძლია? ჩავდეთ მუსიკა ხო? აჭარული. Ასკარა, თქო არ გამოიგებდით მონაწილეობას კონკურსში. სიამოვნებით გადაგიყვანდით შემდეგ ტურში. გადასვლა გერა ამდენჯერ სცენაზე ყოფილვარ თვითონ და ამდენჯერ ბავშვები გამეყვანია და დღეს რა ვიცი, სულ პატარა ბავშვები ვღელავდი მთელი დღე და მე მგონი ეს დიდი ღელვა საკმარისი იყო. არა, ბრავო, ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი ცეკვისთვის. მადლობა თქვენ გიდევ. ბავშვებისთვის. ბიჭები დაბიტოვეთ. დიდი მადლობა. შეფასებაზე გადავიდეთ? ძალიან ცეცხლოვანი შესრულება იყო. დიდი სიამოვნება მივიღეთ. მაგრამ მინდა რომ გამოვყო რომ გიორგი მართლაც განსხვავდებოდა. ძალიან რთული ელემენტები შეასრულე და სამივე რომ ცეკვავდით, თუმცა სუ გიორგის კენ გამირბოდა თვალი, იმდენად ემოციებით და თავისი ძლიერი მოძრაობებით. ხო, აშკარად კი. რაღაც დასამალი რა არის. გიო. გიო, you're fucking amazing. You're so good. Wow. წარმოუდგენელი ხარ, გიორგი. Wow, like Georgi is on fire. ბიჭებო, იმედივარ სარგეწკინებათ. ეს კაცი რომ წავიყვანოთ თბილისში წინააღმდეგები ხო არ იქნება? გაგვანთ? გაგვანთ? გიორგი შენ მოდიხარ თბილისში. ამერ გამარჯვება ნიშით მოაო, გეიხარეს და ფახარეს, ასახებეს ჩვენი მხარე, ავარეს.